მეგობრებო, თქვენ 9 საათზე და დღეს მთავარი სპორტული სიახლეებით დიმიტრი ობოლაძე გვერდება საღამოშტობის თემა. საღამოშტობის. ქართულ ფეხბურთში მდგომარეობა უკიდურესად დღითი დღე მძიმდება. ქვეყნის მთავრობას დღეს ერთდროულად 4 მუნიციპალურმა კლუბმა მიმართა კლუბების ხელმძღვანელობა რეგიონში ფეხბურთის გადასარჩენად მთავრობის ეფექტურ ჩარევას ითხოვს. მიმართვა ბოლნისის, სიონის, გორის, დილას, ზუგდიდის და ბათუმის საფეხბურთო კლუბების წარმომადგენლებმა გაავრცელეს. აღნიშნულ დღეს 20 მაისს შევიკრიბებოდით სოლიდარობის ნიშნად და გავაკეთებდით პრესკონფერენციას, რათა სახელმწიფო გვერდში დაუდგეს კიდევ. გორის დილას გარდა მთავრობას ანალოგიური მიმართვა კიდევ 3 მუნიციპალურმა კლუბმა გაუგზავნა. გუნდები მთავრობას დახმარებას თხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი კლუბების წარმომადგენლები დარწმუნებული არიან, რომ რეგიონში საფეხბურთო ცხოვრება ჩაგვტება. 22 კლუბი შეიკრიბა უმაღლეს და პირველ ლიგის და არა მარტო მუნიციპალური კლუბები, იგივე კერძო კლუბებსაც თუ ყველას უმაღლეს ლიგაში თანაბრად გაუნაწილდება, პირველ ლიგაში თანაბრად გაუნაწილდება, ეს იქნება სიმყარე იმისი და გარანტია იქნება იმისი, რომ შემდეგი ეროვნული ჩემპიონატი ჩატარდება და არ ჩაიშლება. ამ გუნდების გარდა საკუთარი მოთხოვნები პირველი ლიგის კლუბების წარმომადგენლებმა და უმაღლესი ლიგის კიდევ ერთმა კლუბმა ზუგდიდმაც გაავრცელეს. სეზონის დასრულების შემდეგ ზუგდიდი გუნდის მთავარმა მწვრთნელმა ელგუჯა ქომეთიანმაც დატოვა. ყველა გუნდისადმი უნდა იყოს თანაბარი. ეს არის რამდენწლიანი პროგრამა, შეიძლება იყოს 3 წლიანი, 5 წლიანი პროგრამა, რომელსაც აუცილებლად ჩერდება სახელმწიფოს მხარდაჭერა. თანაბრად განაწილდეს ყველა საბიუჯეტო გუნდებზე თანხები, იმის და მიხედვით უმაღლეს ლიგაში თავისებურად რა თქმა უნდა მეტი, პირველ ლიგაში ნაკლები და გუნდებს ჰქონდეს საშუალება, რომ ჩემპიონატის ჩამთავრება შეეძლოს. კლუბების მიმართვას დღეს კიდევ ერთხელ გამოიხმაურა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი. ლევან ყიფიანმა დაადასტურა, რომ სახელმწიფოსთვის პრიორიტეტული გუნდები არ არსებობს და მათ დასახმარებლად გრძელვადიანი პროგრამაც მზადდება. ჩვენი პოზიცია ის არის, რომ ყველა შემთხვევაში ეს იქნება მუნიციპალური კლუბი თუ ეს იქნება კერძო კლუბი, ყველა კლუბი უნდა იყოს ერთ პოზიციაში და არ შეიძლება რომელიმე გუნდი გამოაცალკებოდა მას პრიორიტეტი მიანიჭოს. მანამდე ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფოს დახმარების მოლოდინშია ასევე რუსთავის მეტალურგი, მარტვილის მერანი და უკვე ზესტაფონიც.